საქართველოსში მოქმედი ყველა ეკლესია მონასტერი გახლავთ საქართველოს საპატრიარქოს იურისდიქციის ქვეშ. საქართველოში რუსულენოვანი, საქართველოში მცხოვრები რუსულენოვანი მრევლის მოთხოვნით რუსეთის საპატრიარქოდან იგზავნება მღვდელმსახური, რა თქმა უნდა, ეს ხდება ჩვენი პატრიარქის ნებართვით, იგზავნება მღვდელმსახური, რომელიც იქნება ერთ-ერთი რიგითი მღვდელი წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძარში. ამ ტაძრის წინამძღვარი გახლავთ არქიმანდრიტი ადამ ახალაძე. ასევე საქართველოდან გაიგზავნება არქიმანდრიტი ვახტანგ ლიპარტელიანი ქართულ ეკლესიაში, რომელიც არის დღეს მოსკოვის საპატრიარქოს იურისდიქციის ქვეშ, რათა აღასრულოს მან ქართულ ენაზე ღვთისმსახურება.